Jurnal Glossy, საქართველო თემატიკის ღონისძიებაზე უნდა ამბობთ ახლა გუშინ გამართულ საღამოს, გამოცემის პარტნიორები და ცნობადი სახეები ესწრებოდნენ ღონისძიებაზე საქართველო კაბების ჩვენება მოეწყო. Მოდელებთან ერთად აუდიტორიის წინაშე ოპერისა და ბალეტის თეატრის დასის წევრები წარდგნენ. Საღამოს სტუმრებისთვის სპეციალური გათამაშებაც გამართა. Უნდა ითქვას, რომ აღნიშნულ ჟურნალს ჯამში 35-ზე მეტი ჩვენება აქვს გამართული. Ღონისძიება დაკავშირებულია საქორწილო სეზონთან, რომელიც ყველამ კარგად ვიცით, რომ ახლა არის. Ჟურნალისტ ეს ახალი ნომერიც სწორედ საქორწილო თემატიკას ეძღვნება და ბრევანდელი საღამოც ქორწილის ფარგლებში გვაქვს ესე იგი გაკეთებული. Როდესაც ჩვეულებრივი ჩემი ამპლუადან გამოვდივარ და მიწევს მოდელის სტატუსის მორგება, ჩემთვის განსხვავებულია და ძალიან საინტერესოა. Მინდა გითხრათ, არ არის ეს პირველი ჯერი, როდესაც ასე მიწევს მაყურებლის წინაშე წარსკომა. Მეორე წელია უკვე რაც მსგავს ღონისძიებებში ვიღავთ მონაწილეობას და თითოეული ახალი ბრენდი, რომელიც შემოდის შემდგომ, შემდეგ უკვე გამოდის რანვეიზე.